რა უნდა გავაკეთოთ თუ ორსულობა შეჩერდა? შეჩერებული არამომეკვბერი ორსულობა ნიშნავს ნაყოფის კვერცხის განვითარებას შეწყვეტას, ემბრიონის ან ნაყოფის საშვილოსნოში დაღუპვას, რაც ორსულობის ნორმალური მიმდინარეობის დარღვევასთან არის დაკავშირებული. ასეთ შემთხვევაში ტარდება ულტრაბგერითი კვლევა და თქინდება გულისცემის არარსებობა. რატომ ხდება ეს? მიზეზები შეიძლება სხვადასხვანაირი იყოს. ზოგჯერ ისინი ერთადაც გვხვდება. შეჩერებული ორსულობის მთავარი მიზეზები. ყველაზე ხშირი მიზეზი გენეტიკური ფაქტორია. თუ ემბრიონი არასწორი რაოდენობის ქრომოსომებით ყალიბდება, ორგანიზმი თვითონ აერიდება მას. ენდომეტრიუმის საშვილოსნოს ღრუსში და ლორწოვანი გარსის პათოლოგიები, როდესაც ის ვერ უზრუნველყოფს ორსულობის ნორმალურ მიმდინარეობას. სისხლის შედედების სისტემის ცვლილებები, მემკვიდრეობითი თრომბოფილიები და ანტიფოსფოლიპიდური სინდრომი, სასქესო ორგანოების განვითარების მანკები და მწო ინფექციურ-ანთებითი დაავადებები. ყველაზე მთავარია, თავი არ გაადანაშაულოთ, თუ ეს მოხდა. ბიოლოგიის დონეზე ნაყოფი ორგანიზმიდან გამოიდევნება, თუ ის საკმარისად ჯანმრთელი არ იყო. ასე მუშაობს ევოლუციური შერჩევა. ამაში თქვენი ბრალი არ არის. თავის დასახმარებლად, რომ დეპრესიაში და დანაშაულის გრძნობაში არ ჩავარდეთ, მთავარი გზა არის გირჩევთ კონსულტაციას პერინატალურ ფსიქოლოგთან, რათა დაალაგოთ თქვენი გრძნობები და ემოციები. ნორმალურია, რომ დანაკარგის შემდეგ იტიროთ, საკუთარ თავს დაადანაშაულოთ, გაბრაზდეთ და ასე შემდეგ. პირველ რიგში ეს არის შესაძლებლობა დაინახოთ, რომ სინამდვილეში აქ ბრალი არ არის, არამედ არის დანაშაულის გრძნობა. და ეს სხვადასხვა რამეა. თუ არა და ეს გრძნობა შიგნიდან გჭამს. ძალიან მნიშვნელოვანია, ამ ეტაპზე საკუთარ თავს დაეხმაროთ. ეს მნიშვნელოვანია როგორც ამჟამინდელი მდგომარეობისთვის, ასევე მომავალი ორსულობისთვის, თუ მას გეგმავთ.